მოგესალმებით მეგობრებო, ეს მე ვარ JOTMG და დღეს მე მინდა გასწავლოთ თუ როგორ უნდა გავაკეთოთ Minecraft-ის სერვერი. მოკლედ, პირველ რიგში შედიხართ Mail.ru-ზე, ლინკი აღწერაშია და შემდეგ კი სერვერ Pro-ზე. სერვერ Pro-ს ლინკიც აღწერაში იქნება. Mail.ru-ზე მეგობრებო შევალთ, დაწერთ აი აქ რეგი რაღაცას, რეგისტრაცია რაღაცას და ამოგიგდებთ ასეთ რაღაცას. მოკლედ, აქ ჩემი სახელი მოკლედ დიმიტრი. აი მათ ჩემი ნამდვილი სახელი და გვარიც არ დავრეგისტრირდები. აქ თქვენი დაბადების. და 2000. აქ აღარ მახსოვს რომელია და არ დამიწევათ ბიჭი ხარ, ბიჭი ხარ ისა ხარ თუ შემიშალა. გ მე აჰა ეს იყოს და პაროლს არ ვიტყვი. აქ თქვენ ნომერს. მესიჯიც მომივიდა. 7. ეს შეხვალ თქვენც ყველანაირად გაავლით რეგისტრაციას, მე როგორც მე გავიარე. და მოკლედ, იქ პაროლი და ეს აუცილებლად უნდა გახსოვდეთ. ამას გადმოვაკოპირებ მე ახლა. შეხვალთ მეგობრებო სერვერ პროზე და აქ დააჭერთ თქვენ sign up-ს. Username-ში თქვენი სერვერი, თქვენ რაც გინდა რომ გექნოს ამ საიტზე ოღონდ ერთჯერადია, ერთჯერადია, მე დავარქვი აჰა, გეო ტმგ კვადრატირე ბარო, აჰა, ეგეთ დავიქვათ. აქ მ არ შ და ის პაროლი, რომელიც გამოვიყენეთ რეგისტრაციის დროს. ამ კიდე შეიძლება საერთოდ სხვა პაროლი მოიგონოთ, ოღონდ 800-იან და დიდი უნდა იყოს, მაგალითად. მეგობრებო, შემდგომ თქვენ გადახვალთ იმ აკაუნტზე, რომელზეც შექმნით და აი აქ მოგივალთ თქვენი ეს სერვერი და მესიჯი. შემდეგ ამას გახსნით ესე, როგორც მე გახსნი და აქ აქტიურ რაღაც, აქტიურ რაღაცა. შემდეგ აქ დააჭერთ. ეს უკვე შეგიძლიათ გამორთო ახლა, არ მინდა ლაგები იყოს. და აქ ამირჩიეთ Pocket Edition-ი გინდათ თუ Minecraft-ი Minecraft-ზე კომპიუტერს Minecraft თუ Pocket Edition-ი გინდათ. მოკლედ Pocket Edition-ზე ჯერჯერობით ეხლა ვერ გავაკეთეთ ერთი, არ ვიცი რამდენი ხანი, მაგრამ ახალი ვერსიები უნდა დაემატოს, გაკეთებული მაქვს. შემოვკეთეთ კომპიუტერზე. აქ რო შემოდიხართ სერვერზე, რა გინდა რომ ეწეროს, ვთქვათ. ეწეროს ეს დავაწეროთ ვთქვათ. აქ აირჩიეთ free-ს. აქ ავირჩევთ craft Bukkit-ს და რა ვერსიაზეც გინდათ რომ იყოს. მე ავირჩევ 1.11 2, იმიტომ რომ 1.12 არ მინდა. და აი ქვემოთ სულ create servers დააჭერთ. აუ, ყურები. Start აქ დააჭერთ თქვენ start servers და მოკლედ მე ახლა უკვე ჩავრთო ჩემ Minecraft-ს. ჯერ ესე იქნება ყველაფერი, აი ეს ესე იქნება. აი აქ დააჭერთ თქვენ. თუ გინდათ რომ რამე ფოტო დაადო თუ არ გინდათ უბრალოდ ესე არ დააჭერთ, მე ახლა მინდა რომ ფოტო დაედოს. ამიტომაც დავადებ ფოტოს. ვთქვათ, ეხლა მინდა ეს აუცილებლად გამოვართეთ თუ პრემიუმ აკაუნთებით არ გინდათ რომ ის პრემიუმ აკაუნთის არ გინდათ რომ იყოს. დღეს მე ჩემი მეგობარი ვთამაშობდით და ამის გამორთვა მოვიწყდა და პრემიუმიან სახელით არ შემოდიოდა და მერე პრემიუმიანით შემოვიდა. მეც მაქვს პრემიუმ როგორც იცით და აქ. მოთავრთო რაღაცა იყოს და აქ როგორი გინდათ იყოს, peaceful-ი გინდათ, მშვიდი გინდათ, peaceful არის მშვიდი, easy არის ადვილი, normal არის ნორმალური, ყველამ იცით და hard არის რთული, ეს ალბათ ყველამ იცით. აქ რაც გინდათ რომ შემოდიხართ დააწეროთ. აქ ესე ახვალთ, აწევთ. და აქ ფაილი კი არა, player list. ოპერატორ, აი აქ ოპერატორს რო წერდი და ვარსკვლავი რო ხატია. აი მან და აუ მაგრად დამიწყო ლაგები ეხა არ მაწყობს ვიდეოში ლაგები. მეგობრებო დაგიბრუნდით. მოკლედ. აქ თვითონ ჩავხატ ოპერატორს და აქ ჩაწერთ იმ მოთამაშის სახელს, რომელიც გინდათ რომ შემოვიდეს. მე ამ შემთხვევაში ჩემი nicknames. Geo tmg xxx. Add-ს აქ დააჭერთ. მოწნა რომ ეთქვა. მოკლედ, აქ, მოკლედ სად წავიდე? ხო, მაინ სერვერში მეგობრებო, აი აქ უნდა შეარჩიოთ რამდენი კაციანი გინდათ იყოს, ამ შემთხვევაში მე შევარჩიო 12-იანს. თქვენ რამდენი კაციანსაც გინდათ შეარჩიოთ და აი ვიცი რომ ერთიანს არავინ არ გამოყენებს, აი წყვეტა ამ აზრი არ ვარ. აქედან უკვე ისელი რა ქვია, იმ ჩაგდება მაპის. ამას უკვე შემდეგ ვიდეოში გასწავლით. და ეხლა ნახეთ, მორჩა სერვერი მზად არის, IP აი აქ არის. დავაკოპიროთ, შევიდეთ ჩვენ Minecraft-ში. ნახე გაგიჭერთ გაჭერას, იმიტომ რომ არ ვიღებ იმითი. და აქ სერვერ თამაში, დამატება. ეს იგი კონტროლ C და კონტროლ Z კოპირდება და კონტროლ V იწერება. და ეს ჩვენი სურათისკენ არ გამოჩნდა, რატო არ გამოჩნდა? აზე არ არის. სერვერ პრო, აი ჩვენი ისაც არის. სურათი რატო არ გამოჩნდა სერვერ? და ის შეხვალთ ჩვეულებრივად თქვენ სერვერზე. სკინი მოქმედებს, ყველაფერი ჩვეულებრივი სერვერია. ჩვეულებრივი რა, და შეუკეთეს რა. არანაირი ლაგები. აი ნახეთ, ბლოკს ვამტვრევ, იღებს რაღაც სერვერზე რო არ ხარ ლაგები. მზად არის რა ერთ წუთს ეს სერვერი. ყველაფერს იღებთ და ხო, როგორ უნდა აიღოთ ოპი, ნახეთ, წერ გამემოდე ერთი. აი, გამემოდე ერთი. აი არ ჭირს. გამემოდე. აი თქვენ ჩემში რატომ? აა ხო. მეგობრებო, თქვენ თუ ჩაწერთ თქვენ სახელს ოპებში, მაშინ გამოგცემთ თქვენ game mode creative-ს. იქ აიღოთ give command კადატირე ბლოკ. აი მომეცა command ბლოქი და FPS-მაც დადროპა. მაგალითად, აჰა, გამერულე კეპ ინვენტორ რუე. აჰა, ნახეთ, ეხლა დავწერე q და ეს ნუთები შემენახება. აქ ყველა კოდი მოქმედებს, ერთი სიტყვით, რო ვთქვათ. და რა ვიცი, ვიდეო ამით დასრულებულია. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, დაალაიქეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი და ჩვენ შევხვდებით მომავალ ვიდეოში. ნახვამდის. გამოვიდეთ აქედან და ნახვამდის მეგობრებო..